ჟანი კალანდაძის ხსოვნის საპატივცემულოდ ყოველწლიური ტურნირი მინი ფეხბურთში წელსაც მიმდინარეობს. ოზურგეთის პირველობაზე ერთმანეთს სპორტის სასახლეში ლიხაურის და ოზურგეთის გუნდები შეხვდნენ. დაძაბული თამაშის შემდეგ შეხვედრა 3-2 ოზურგეთის გუნდ ერთობის გამარჯვებით დასრულდა. საუკეთესო თამაში ოზურგეთის გუნდის კაპიტანმა ნუგზარ თაბორაძემ აჩვენა. რაიონული პირველობისთვის ერთობას თასი გადაეცა. ოლიმპიური სისტემით ერთდროულად სამივე მუნიციპალიტეტში მიმდინარე ტურნირის რეგიონული შეხვედრა ჟანი კალანდაძის დაბადების დღეზე ოზურგეთში სპორტის განვითარების ცენტრში გაიმართება. გამარჯვებული გუნდები გამოვლინდა დღეს. 6 გუნდი ღებულობდა მონაწილეობას, მათ შორის გამარჯვება ხვდა გუნდი ერთობას, ოზურგეთის რაიონის გუნდი არის ეს, ლიხაური ოზურგეთი შეხვდა ფინალში ერთმანეთს. რეგიონალური ტარდება 6-ში და 7-ში, ანუ სამი გუნდი ჩოხატაური, ლანჩხუთი და ჩვენი გუნდი მიიღებს მონაწილეობას და 7-ში ჟანის დაბადების დღეს ჩატარდება ფინალური მატჩი და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო ამ ტურნირში მონაწილეობა. ჩვენთვის ყველაზე ძლიერი გუნდი იყო ზვანის საძმო, რომელიც შეხვდა ნახევარფინალში. შევძელით მისი დამარცხება 3-2, შემდეგ გავედით ფინალში. ძლიერ მეტოქესთან მოგვიწია თამაში და ფინალშიც იგივე ანგარიშით 3-2 გავიმარჯვეთ და ეს იყო ოზურგეთის რაიონში, რეგიონალურია და კიდევ ერთი თამაში მოგვიწევს ფინალი ლანჩხუთთან და მოვემზადებით ამ თამაშისთვის.